მხოლოდ იმისთვის რომ მოემზადოთ მომავალი მსოფლიო თასისთვის რომელსაც სამხრეთ აფრიკაში ითამაშებს საქართველოს ოსტანეთთან ნაკრები დაიდეს ბურთი და პირველივე წამებზე ლელოს გაგვიტანს მათი გარემარბი ალექს ვილსი რომელიც წინა მატჩიც ერთ-ერთი გამორჩეული იყო და იმ იშვიათ მოთამაშთაგანია გარეთ გადაცემა იქვე ზურგს უკან სტრაფი ხელები სტრაფი გათამაშება ბოჭვა კარგია ჩვენების შესრულებით ისევ სტრაფად მარჯვენა ფლანგზე გააქვთ ინგლისელებს შიგნით შემოტრიალებული პასი ჩესამი ურტინა მარჯვნივ ახლა ჩვენს 22-ში და გააქტიურდა ტრიბუნა დავაკარგინეთ თითქოს ბურთი ამ შემთხვევაში აგრძელებს ჯენკინსის სვლას უნდა შევაჭეროთ ამოაგდო და მეორე ლელოს კვიდებს მათი ერთ-ერთი ბურჯი აპოლობი ფასოგონი ჩემპიონატზე რაც შეიძლება მაქსიმალურად მომზადებულები დავიდეთ შეცნობა თუმცა კობაური შევიდა ინტერვალში ამოაგდო ბურჯი და გაიჭრა ხაზი კარგია გავჭერით ხაზი მირბისი და არავინ დგას Bravo! Ulamazesi Lelo! Ulamazesi Lelo da sakutari chatlis moednidan. Titkmis 15 metriani zonidan chvenma gundis talma David Khuroshvilma daalelova modkinebidan. Zalyan efektori gamovida. Shemdeg Kobauri sirtse aitvisa kargad. Onakha Tornike Kakhoidze da Kakhoidzem kide zalyan kargad aiqvana mozina agmdege mati 15 ნომერი და დააბა ესე ვთქვათ ჯენკინსი და შემდეგ მიიყვებოდა დავით ხუროშვილი მას მარჯვენა ფლანგზე რომელმაც მიიღო ბურთი და შევიდა მოწინააღმდეგის ლენ მამორკინალები მაღალსი სტრაფეზე შევიდა ზაზაძე ამოაგდო გადაუარა გიორგი ნიკოლაძე რატი ზაზაძე მარტოა იყოლა გვაქვს ხუროშვილი ხელ და ხელ ისევ შიგნით შეტყდა და ბურთი შეინარჩუნა ვაჟამი ქაძე ჭკვიანურად თამაშობს ხელი ვეღარ გაითავისუფლა მაგრამ ცირეკიძე კიდევ ერთი ამოგდება პეტრე ხუციარი მეორე ლელო საოცრებას ჩადის მოედანზე 20 წლამდე ნაკრები გურისმენმა 9 და 10 ნომრები როგორ ჭკვიანურად ითამაშა აქ ვაჟა მიქაცემ რა ბურთს ხელი გაუშვა რაც წესი არ დაინვალებიყოა კი და აქ კიდევ უკეთესი პეტრე ხუციშვილისა რომელმაც დაალელოა მოწინააღმდეგე უფა ესეთი ორი ძალიან საინტერესო და კარგი ეს თულია გამოგეტაროს ასე ღიად როცა ხდება თეობალ თომასი ბურთით დონიკი კახოიძე ვითელი ბარათი სადღაც 37 წუთზე უნდა შემოვიდეს. არა ვუხდით. იმიზით რომ მოლიდა გვეცვა, მაგრამ მოკლებ თაზე. კარგად გათამაშებული კომბინაცია და ლელო. ხო, ისეთი კარგი გაცვლა გააკეთეს. ვერ შევეწინააღმდეგეთ, ასე ვთქვათ, ვერ გაუწეწინააღმდეგობა და ისევ ძალიან სუფთად გაჭრეს ხაზი შიგნით. კარგი იყო აქ გუნდის კაპიტანი. Bravo, მეორე ბოჭვა. პატარა ეპიზოდში ორი კარგი ბოჭვა გააკეთა დავითმა. კანინგემ საუთი. ისევ ცდილობდა ხელის გათავისუფლებას და უპირატესობა აქვს. კიდევ ერთი ლელო. კი, ლელო ჩება. ვიგოს კარგად თან. აი ესე რა, პირველ კაცზე ავიღეთ ბურთი, ჩამოვაყალიბეთ მოლი. ჯერჯერობით ვერ დავძარით. გვერდიდან არ გავს ეს ბიჭი შესულს. მაგრამ ვიწინარდნებ ჩეცრალის. არის. აი ასე მარტივად მოგებული ბურთი და შემდეგ მწყობრი მოლი. 3-3 ქულა სხვაობა. ამ 15-ეულიდან პირველი 4 მოთამაშის გარდა მარტო აბერაია წამოვეხმარეთ. ახლო დარტყმებით ჩეჩკავ და მოიპარა გაცვლა! გაცვლა და მორიგი ლევო დაუწინა ურდი. ბოტორაშვილი ლუკა ლევოს ავტორი. რაკიდან მოპარული ბურთი, ძალიან ჭკვიანური გადაწყვეტილება.
საოცარია ის რასაც საქართველოს 20-მდე ნაკრები ვადო კილასონიას დაოსნობით აკეთებს. Ochi aharuitiru, gasheva ceret, ceva ceret, bocua sa ciro. Didi siurce arigat, dar scobagum arteb scargat. Cine kidze mahura hazi. Ara, levo aric nebe, n-am duilat cu cargat arian. Da, dar e cargirom gauat au izplet burti. Da, e cociaga matma, șergunebis nahevar mțuelma. Tak neșunul Charlie Brecken mă gauitana levo. Iho episodi, ძალიან დიდხნიანი, როდესაც ვერ გან, ვერა და ვერ გან მოხდეთ სიტუაცია. Კერძოდ ჯოზეფ ჯენკინსი, ყვითელი ბარათით და 10 წუთი იქნებიან კაცნაკლუნი. გავათამაშეთ. და ლევო! ლევო! ლევოს ავტორია ანდრო დუალი. საოცარი თამაში. Randeli, avat scop, șete vasta, gada va țin, indeni, avire pulas. Ormurag veși. Ori tehnica contact. Oi, harașe, vida. Da, moi, susta, ic, da, am cele bis, argi, hardi, tohel, da, hel, zum, sugan, guah, meto, ba, guah, da, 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 oite! Poți acți rechite! Tigri, tigri! Tigri, tigri! Tigri, tigri! Tigri, Sastaul Mokmedi Lelo, Zalian Lamazi Lelo, Ramodin Mepazi Shemdek, Zalian Trianul, Acena Cune Bulibuti, da, au gelo belit, ai mașini, ii ține că zice și ulepit. Problema e care e piti, da, ba, Ramodin Mepazi Shemdek, da, și gri, gata, semi, da, am, da, o lelo, e. Deci, la doc, la Sonia. Questa Trello Plants, Paul, in Ique, Teba, Sakatuelos, Momavali, Cartuli, Ragbis, Momavali. Ura Lelo, Davdet, Gwenge Nacuale, Bidjebo. Dupli Andro Dualis. Da, ძალიან ჭკვიანური თამაში ცირეკიძის შესრულებით. Და რაიც იქნება ჩვენ დაუდოთ იქით. Არაფერს გამოურიცხავ, ეს გუნდი ისეთ ფორმაშია. ისეთ სასწაულ შედეგს დებს მოედანზე და იმდენად ლამაზ რაც თამაშობს, რომ აქ გამორიცხული არაფერია. ჩავარდით რა, კარგი ჯარიმა გაათამაშეს. შესამი. Ideea este upiratesoba tunzaga, admoude tucanes, gigant inglisele. Preșteți zilele de mușcă, absolut inglisi. Snagrebi, stacartulos, snagrebi, sinagrebi. Dar am găsit geniat, că ho, da, da, guide se preșteți zilele, tunza, dro, agar, dar cea imisa, rom, ideu, erti, dro, gazi, tulda. Ne mama șucăli, smagi, sa, ce gazi, tulda, dro. Da, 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 ugiarimo, tunda, uitam așa. Momavas ce ușor, dar era unul care mi-a scris ceva, sota Hanshi Daitsaus, Ghes, ideea e RTI istorie, spurceli ce e mata. AES, ore, Ghes, a fost gazda Kaci, Romelic, Romelic, AES, a fost gazda Kaci, Romelic, Kaharebuli, Kartueli, Gusce, Matkiwari, Romelic, Shevi, da moe danze. Da, Ulot sau Shuem, Bicep, Gilot sau Kalbatone, Bato, Bato, Nebo, Ulot, Gilot sau Saba, Centav sau Scoela, Ima, Damia, Swins, Pat Aratul, Litski, Sheita, Narak, Biscan, Uita, Rebiswis, Gusce, Matkiwari, Romelic, Movida, Ghes. Საყურებლად. Უფ! Არის შედგა დღე, შედგა თამაში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველომ უფრო ლამაზად ითამაშა ვიდრე ინგლისმა დღეს.